მე ბევრჯერ მომისმენია. მამა საბას ქადაგებიდან, რომ თუკი ღმერთი თხოვნას არ გვისრულებს, ესე იგი ღვთის განგებით ასე სჯობია ადამიანის სულისთვის. აქედან გამომდინარე, რაიმე აზრი თუ აქვს ლოცვას და ფსალმუნების კითხვაში გათენებულ ღამეებს, თუკი მაინც ყველაფერი ისე უნდა იყოს, როგორც უფალს უნდა. ხომ არ ჯობია ფსალმუნები აღარ ვიკითხო და უფალს მივენდო? ჩემო ძვირფასო, ის რომ ღმერთი შეიძლება არ გისრულებდეს ზოგჯერ შენ სურვილს, არნიშნავს იმას, რომ არ უნდა ითხოვო და არ უნდა ილოცო. თავდუფლის სიტყვები გაიხსენე ჩემო კორკორა სამოს უფალი. უფალი მოგვიწოდებს ამისკენ, ითხოვდით და მოგეცეთ თქვენ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, შენ რას ითხო, იმიტომ შენ რასაც ითხოვ, ეს განსაზღვრავს შენ. შენ რა შინაგანი სულიერი დამოკიდებულება გაქვს, რა მიმართულება გაქვს, საით მიდიხარ. შენ თუ ითხოვ ღმერთს, ეს აინტერესებს, შენ რას ითხოვ. უფრო სწორედ შენთვისვეა ეს საჭირო და საინტერესო, რომ გაიას შენი პიროვნული ჩამოყალიბებისათვის. გასაგებია, რომ როდესაც რაღაცას არასწორს ითხოვ, რაც შენი სულისთვის მავნებელი იქნებოდა, ღვთისაგან ითხოვ, ის არ მოგეცემა შენ, იმიტომ რომ ღმერთს არ უნდა, რომ შენ დაზარალდე. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამის გამო ჩვენ ლოცვა უნდა შევწყვიტოთ, ამის გამო ჩვენ ფსალმუნი უნდა შევწყვიტოთ. თქვენ ფსალმუნს რატო კითხულობთ, რომ რაღაცა თქვენი თხოვნები დაიკმაყოფილოთ ღვთისაგან? თუ ამას ამიტომ აკეთებთ, იცოდეთ, რომ არასწორად იქცევით. ფსალმუნი უნდა იკითხოთ იმისთვის, უპირველეს ყოვლისა, და ლოცვები უნდა იკითხოთ იმისთვის, რომ ღმერთი ადიდოთ. ღმერთისამი თქვენი სიყვარული და მადლიერება გამოხატოთ. და მე მიენდეთ უფალს და კიბატონო, იმ ლოცვების დროსვე უთხარით, და ყველაზე სწორი ფორმა სწორედ ეს იქნება, რომ მიენდეთ ღმერთს და უთხარით, რომ იყოს ღმერთო ნება შენი. უფალი ბრძანებს კიდევაც, გახსოვთ? მამამო, თქვენმა ზეცათამანო, წინასწარ ეცითო, წინასწარ იცისო, რა გჭირდება თქვენო, მანამ, სანამ სთხოვო მას. რა თქმა უნდა იცის. და რისი არ მოგვიწოდეს უფალი? ეცადეთო, რომ უფალი გიყვარდეთ, ეცადეთ სიმართლე გიყვარდეთ, ეძიებდეთ სასუფეველსა და სიმართლისა მისა, და ყოველივე შეგეძინოს თქვენ, ყველაფერს მიიღებთ, ყველაფერი შეგეძინება, თუკი თქვენ სასუფეველის მაძიებელნი იქნებით. მაგრამ უნდა ითხოვო აუცილებლად ღვთის წინაშე ის, რაც შენი სულისათვის სასარგებლოა. უნდა ითხოვო შენი სულიერი გაძლიერება, უნდა ითხოვო ღვთისაგან, რომ ღმერთმა განგამტკიცოს ცოდვასთან და უშულებასთან ბრძოლაში. არ უნდა ითხოვო? არ უნდა ითხოვო უფლის მადლი, რომ შეგეწიოს შენ და დაგამარცხებინოს ის ბოროტება ცოდვის? სულიერი გამარჯვება უნდა ითხოვო ღვთისაგან, ჩემო კარგო. და ხორციელს არ მოგაკლებს ღმერთი არაფერს, რაც შენ გჭირდება. აი, ეს ხორციელი შეგიძლია არც ითხოვო. აი, შენ თუ სულიერ სიმტკიცეს ითხოვ, შენ თუ ცოდვებზე გამარჯვებას ითხოვ ღვთისაგან, ძალებს ითხოვ, სთხოვ ღმერთს, ღმერთო გამაძლიერე რწმენაში, ღმერთო შემაყვარე მეტად შენი თავი, შემაძლებინე, რომ გაუმკლავდე ჩემს ცოდვიან შემოტევებს, ხო? იცოდე, რომ უფალი იმ ხორციელს არაფერს არ მოგაკლებს. ზუსტადაც რომ წინასწარ იცის, სანამ შენ სთხოვის ხორციელიც, რაც გჭირდება შენ, და აუცილებლად ყველაფერს მოგცემს და ყველაფერს მოგანიჭებს. იცოდეთ, რომ ესე იქნება.